ჩვენ მეორე ბლოკის უმარი გახლავთ ანდრია როკავა ფიზიკოსი, როგორც სარეკლამო პაუზის დროს თქვით, მეტაფიზიკიდან გადავედით ფიზიკაზე. თუმცა ალბათ ფიზიკას მაინც ჩვენ გაგვიჭირდება. თუმცა ახლა ჩვენ შეიძლება და ეგეთი დიდი რეტროსპექცია გავეკეთებინა, თქვა, თოცა სიცარიელზე ვლაპარაკობ, თქვა, სამომე ჯამში ყველაფერი მოდის დემოკრიტედან, დემოკრიტეს ატომიზმიდან და მე მოდის სხვაშორის დელიოზამდე. მთლიანად მშვალავს. ასე თქვა მეტაფიზიკის ისტორიას ეს. თუმცა დემოკრიტე არ უყვარდა იმას, რომ პლატონსა პლატონი ამბობდა, რომ ყველა მისი ნაწერი უნდა დავწოცო და ათენში რომ მოვიდა ეს, რომ დემოკრიტე არ შემოუშვეს ქალაქში. ეგეთ იმყედოთ, როგორ არ უყვართ ფიზიკოსები, როგორ არ უყვართ ფიზიკოსები ესე ხუმრობით. ფილოსოფოსები. ხო. ბატონ ანდრია, აი სიცარიელე, რისგან სიცარიელე? ხო, აი ეს ძალიან კარგი მომენტია, რისგან სიცარიელე, იმიტომ რომ სამყარო თუ ფიზიკურ სამყაროზე ვილაპარაკებ ძალიან მრავალფეროვანია, ხო? ახლა ამ ჭიქაში არის ჩაი, რა, მე რომ ამ ჩაის ბოლომდე დავლევ, ის იქნება ცარიელი ჩაისგან, მაგრამ იქ იქნება ჰაერი, ხო? შემდეგ მე შემიძლია მოვინდომო და ჰაერი გავაქრო, თქვა, ამ სტუდიიდან, რა, როგორც მაგდებურგის ბურგომისტრმა და თან ფიზიკოსმა, ის შეიძლება შეთხოვა ფიზიკოსი პოლიტიკოსი, ეს იყო ოტო ფონ გერიკე, რომელმაც ჩაატარა ესეთი შესანიშნავი ექსპერიმენტი, სკოლის ციგნებშია შეტანილი. ორი ნახევარსფერო დაამზადა ლითონის და ამ ნახევარსფეროების შიგნიდან ამოტუმბა ჰაერი და ეს ორი ატმოსფერული წნევის გამო ისე მაგრად მიედო ერთმანეთს, რომ ჩააბეს ცხენების ამ სამი ცხენი ორივე მხრიდან და ვერ შეძლეს ამის გაგლეჯა და დღემდე მიუნხენში მეცნიერების მუზეუმში ინახება ეს ნახევარსფეროები, როგორც აი შთამბეჭდავი მაგალითი იმისა, რომ შექმნა ვაკუუმი ნახევარსფეროებს შორის და ამით აჩვენა ამავე დროს, რომ არსებობს ატმოსფერული წნევა, რომელიც ძალიან ძლიერია, ხო? მაგრამ აი ჰაერისგანაც რომ დავცალოთ, თქვა, თაქაურობა, ხო? მაინც სიცარიელი გვექნება, რაღაცისგან სიცარიელი იქნება, მაგრამ რაღაც მატერიალური აუცილებლად დარჩება. მაგალითად, ეს იქნება სინათლე, ეს იქნება ველები. ნუ წარმოვიდგინოთ ეს წარმოსახვით ექსპერიმენტი, რომ მოვაცილეთ ყველაფერი, მოვცილდით, თქვა, მზეს, სადღაც სამყაროს ისეთ ხარეში გადავინაცვლეთ, სადაც არაფერი არ არის, მარტო ეს ოთახია. იქნება ცარიელი? მაინც არ იქნება ცარიელი, იმიტომ რომ ამ ოთახს თავის საკუთარი გრავიტაციული ველი აქვს და ეს გრავიტაციული ველიც მატერიალურია და ისიც ავსებს სივრცეს. ესე იგი თავისთავად რა გამოდის? ნახეთ, გამოდის, რომ სიცარიელი ისეთი კატეგორიაა, რომელიც უფრო მეტად სამყაროს კი არ უკავშირდება, როგორც ასეც, არამედ ჩვენ ცოდნას სამყაროზე. ჩვენ რაღაცა ვიცით და რაღაცა არა. ჩვენ გონია, რომ ეხლა ცარიელია, არაფერი აღარ არის, მაგრამ ამ დროს ამ ბჭყალებში სიცარიელეში შეიძლება არსებობს რაღაცა, რაც ჯერ უბრალოდ ვერ გამომიცნია, ვერ შემისწავლია, ვერ გამიზომია და ვერ ამიწონია. აი, როდესაც მაგალითად მე 20 საუკუნის 60-იან წლებში აღმოაჩინეს ესეთი საინტერესო ობიექტები, ნეიტრონული ვარსკვლავები, ხო? და მათი თეორია ვითარდებოდა. აი, ძალიან საინტერესო მოვლენა გამოირკვა. გამოირკვა, რომ ამ ვარსკვლავის სიახლოვეში ვაკუუმია, ანუ სიცარიელია. იქ არ არის მატერია ჩვეულებრივი გაგებით, მაგრამ ვარსკვლავს აქვს ძალიან ძლიერი მაგნიტური ველი. და როდესაც ამ მაგნიტურ ველში აღმოჩნდება თუნდაც ერთი ფოტონი, სინათლის კვანტი, ამ ფოტონს შეუძლია სპონტანურად გააჩინოს ეგრეთ წოდებული ელექტრონულ-პოზიტრონული წყვილი, არ უნდა გაჩნდება ორი ნაწილაკი, ნაწილაკი და ანტინაწილაკი, რომლებიც ამ ველში იწყებენ მოძრაობას, ასხივებენ, ანუ ჩნდება ახალ-ახალი ფოტონები, რომლებიც აჩენენ ახალ-ახალ წყვილებს, ნაწილაკების იწყება ესეთი კასკადი, ზვავისებრი პროცესი და იქ სადაც იყო ვაკუუმი, წარმოიქმნება მატერია, ელექტრონულ-პოზიტრონული პლაზმა. აი ეს პროცესი აღწერა ამერიკელი ასტროფიზიკოსია სტაროკი, ენდრუ სტაროკი და ეს ამ თეორიის ერთ-ერთი საფუძველია და მშვენიერი მაგალითია იმისი, რომ თითქოს არაფრისგან, ვაკუუმისგან იშვა, ასე ვთქვათ, მატერიალური რამ, ესე იგი პლაზმა გარემო, რომელშიც ასე რომ ეს როგორ იცით, აი ჩვენი ცოდნის უკმარისობას უკავშირდება ჩემი აზრით ხშირად ჩვენი წარმოდგენა სიცარიელეზე. ამიტომ ყოველთვის უნდა დავაკონკრეტოთ, რისგან ცარიელი და ხო არ უკავშირდება ეს ჩვენ არცოდნას, არასაკმარის ცოდნას სამყაროზე. თუმცა ამ სიცარიელეს ცოდნა ხო გვისხუდავს სიცარიელეს. სიცარიელი არის სივრცე, სადაც არჩევანის თავისუფლების აბსოლუტია.
და ცოდნა ამ სიცარიელეს გვისხუტავს, შესაძლებლობას გვისხუტავს ამ თვალსაზრისით. რატო გვინდა ყოველთვის შევავსოთ ეს სიცარიელე? აი ფიზიკოსებს ძალიან ეხებათ, რატომ ცდილობენ ესე შეავსონ ეს სიცარიელე? ვიცით რა, ბუნებრივად ხდება, მეგონი რა. რაღაცნაირად აი ამ კითხვაზე პასუხი მე ძალიან მაინტერესებს და ვერსად ვერ ნახე, რატო არის ადამიანის ცნობის მოყარი? ანუ რატო ცდილობს ადამიანი შეიმეცნოს სამყარო? იმიტომ რომ ახლა ჩვენ რო დავფიქრდეთ ამაზე რა, შორეულ წარსულში ჩვენმა წინაპრებმა ძალიან ცოტა იცოდნენ და ალბათ მათი წარმოდგენა სიცარიელეზე თავისუფლებაზე ბევრად უფრო ფართო იყო ვიდრე ჩვენი, ხო? იმიტომ რომ მათთვის მატერიალური მოვლენები, მატერიალური საგნები იყვნენ ძალიან კონკრეტული, დაკავშირებული რაღაც იმ ცოდნასთან, იმ წირცოდნასთან, რომელიც მათ ჰქონდა. დღეს ჩვენ საუბრობთ ველებზე. აი დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ სამყაროში სულ ერთი ნაწილი კი რო იყოს, რომელსაც მასა გააჩნია, ის თავის გარშემო შექმნის გრავიტაციულ ველს, ანუ სამყარო იქნება განჭოლილი მთლიანად აი ამ გრავიტაციაზე. ანუ სამყარო აღარ იქნება ცარიელი. ესმით. ისე რომ აი რაც უფრო მეტი ვიცით ფიზიკურ რეალობაზე, უფრო და უფრო ეს წარმოდგენა იმაზე რა არის სიცარიელე, უფრო და უფრო როგორ გითხრათ, აი სიგნალესავით არის რა, აი ოთახში შევიტანე თქვა სინათლე და სიგნალი უცბად გაქრა, რატომ? იმიტომ რომ ყველაფერი გამოჩნდა თითქოს, ხო? სადღაც კონჯულებში შეიძლება დარჩენილია ჩრდილები იქაც დავინ. რა თქმა უნდა, ეს პროცესი არ არის ასეთი სწორხაზობრივი და არ არის ყოველთვის წარმატებული და ჩვენ ხშირად გვაქვს ასე ვთქვათ უკუსლები, ხშირად გვაქვს იმედ გაცრუებები, ხშირად გონია რომ ვიცით, მაგრამ სინამდვილეში არ ვიცით, ხო? აი მე მახსოვს გონი ერთ წინაშე ხვედრაზე აღსენეს ჩემი ყველაზე საყვარელი ფილოსოფოსი პირონი, რომელიც აი ამბობს ამ კითხოს სვამს, რანი არიან საგნები და ძალიან საინტერესო პასუხს სცემს, ამბობს რომ საგნები არიან ხან ისეთი, ხან ასეთი, არც ისეთი, არც ასეთი და ისეთიც და ასეთიც. ანუ აი ამ პასუხში, რომელიც პარადოქსალურია, ძალიან სკეპტიკურია, ის იყო სკეპტიკური სკოლის მამამთავარი, ხო, დევს ფაქტურად თანამედროვე ფიზიკის რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, ცვალებადობა, ხან ისეთი, ხან ასეთი, დამატებითობა, რომ რაღაცა შეიძლება ისეთიც და ასეთიც იყოს, სინათლე შეიძლება იყოს ტალღაც და ნაწილაკიც. და ამავე დროს აი ეს იგი მომენტი, რომ ჩვენი ცოდნა ყოველთვის არასრულია. არც ისეთი, არც ასეთი. ესე იგი ჩვენ სწავლობთ რაღაცა მოვლენას და ჩვენ გვინდა ეს მოვლენა მოვაქციოთ იმ ჩარჩოებში, იმ კლიშეების ენაზე აღწეროთ, რომელიც ჩაბეჭდილი გვაქვს თავში. ხო, ესე იგი უცნობი მოვლენა ვცდილობთ აღწეროთ ჩვენთვის ცნობილი კატეგორიებით. მაგრამ ეს ყოველთვის არ გამოდის, იმიტომ რომ ხანდახან ვეჯახებით მოვლენას, რომელიც თვისობრივად ახალია. დამდენად ის ენა, ის ტერმინოლოგია, ის ცნებები, რომელიც ჩვენ ხელთ გვაქვს, არ ყოფნის იმისთვის, რომ ეს მოვლენა გავიგოთ. აი ასე დროს ხდება უკვე პარადიგმების ცვლილება, ხდება ახალი თეორიების წარმოქმნა. ისე რომ ეს როგორ გითხრათ, აი მართლა ძალიან გრანდიოზული პროცესია და ადამიანს აქვს, რა თქმა უნდა, დიდი წარმატებები, მაგრამ რაც ზოგადის მეორე მხრივ ადამიანი ხვდება იმას, რომ ეს რეალობა, ეს ფიზიკური რეალობა ძალიან ძალიან რთულია და ადამიანი როგორც სასრული არსება, ხო, ამ გრანდიოზულ ასე თქვათ არქიტექტურაში სამყაროსი არის ერთი პატარა ძალიან სუსტი არსება, რომელმაც ძალიან ბევრი შეძლო, ბევრი მოახერხა, მაგრამ რაც უფრო მეტი იცის, ხვდება რამდენად მისი ცოდნა არასაკმარისია მთლიანად ამ სამყაროს აღქმისთვის. აი ამიტომ რაღაცნაირად ეს ისეთი პროცესია რა, თან ჰეროიკული, თან ოპტიმიზმის მომტანი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ფიზიკოსებს ეუფლებათ სასოწარკვეთა და იყვნენ ფიზიკოსები, რომელმაც ძალიან ღრმა დეპრესია გაიარეს და ძალიან ძალიან გაუჭირდათ აი ამ თავის ცოდნასთან თითქოს რაღაცნაირად შეგუება და შერიგება. ასე რომ აი საინტერესო ესეთ თემა რა, ცოტა არის ეს. ხო, ეს რა თქმა უნდა ძალიან დრამატული პროცესია და აი როდის ხდება სულიერი, არ მინდა ვთქვი ეგზისტენცია. სულოთ ჩვენ ვამბობთ სულიერი გამოფიტულობა. აი როდის ხდება სულიერი გამოფიტულობა სიცარიელის წინაპირობა? ესე ძალიან კარგი კითხვაა და ალბათ აქ შეიძლება ასეთი რამე ითქვას, რომ აი როდესაც ადამიანი ცდილობს იყოს მაქსიმალურად ეგოცენტრული, როცა ადამიანი ცდილობს, რომ თვითონ თავისი თავი დააყენოს სამყაროს ცენტრში და
ასეთი მიდგომა აქვს, რომ აი მე ვარ აქ მთავარი და ეს ყველაფერი ჩემ გარშემო არსებობს. იმდენად, რამდენადაც ეს მე მემსახურება, ხო? არის ესეთი მიდრეკილება ადამიანში, არა, დავარქოთ ამას რაღაცნაირი ეგოცენტრული, აი სუპერმენული რაღაცნაირი დამოკიდებულება რეალობისადმი, ხო? ასეთი ადამიანი პრინციპში ძალიან დიდ რისკებს ეთამაშება, იმიტომ რომ ასეთი ადამიანი თითქოს აი სპეციალურად ცდილობს, რომ ცარიელი დარჩეს შინაგანად. იმიტომ რომ იცით, ეს ანდერს მომენტია. ხო, აი ეს აი რაც აი კანცა აქვს, ხო, ის რაც მას აღაფრთოვანეს მორალური კანონი ჩემშიო, ხო, საიდან მოვიდა ის კანონი? ესე იგი, ადამიანმა უნდა თავის თავში რაღაცა ღვთაებრივი შემოუშვას, თორე თუ ეს ყველაფერი განდევნა და თუ მხოლოდ საკუთარ თავს უყურა სარკეში და თავისი სავით დატკბა, ხო, როგორც აი ძველ გერმანულ თეოლოგიაში იყო, რომ თუ გინდა დაინახო სატანა, ჩაიხედე სარკეში და აი მარტო შენ თუ ხარ და თუ შენ მოიცილე ეს ყველაფერი და შენ თუ თქვი, რომ არა, მე ვარ ასე თქვა ძე ადამიანი, რომელმაც შემიძლია ესე სამყაროს უყურო, ასე თქვა იმ ასპარეზს, როგორც იმ ასპარეზს, სადაც მე მოღვაწეობ, ცხოვრობ, ხო? ასეთი მეგალომანიაკური დამოკიდებულება, ხო? არსებობდნენ ეს ადამიანები, რა? ბარათაშვილს აქვს ნაპოლეონ როსტოვ, თვა თონი ფრანციას, ესე იგი ესეთი ადამიანია განცირულია რაღაცაში ნელიმაზე, იცით? აი იგივე აი ხა ბაკი პოეზიაზე ეს გონი ერთ-ერთ რუს პოეტსა აქვს, რომ тот самый человек пустой, кто весь заполнен сам собой. Цэг ადამიანი, რომელიც თავისი თავით არის სავსე, აი ეს ადამიანი цаრიელია. ეს ძალიან საინტერესო. მაში სხვა არაფერი არ არის, ხო? ეს ძალიან საინტერესო. ახლა ყველა სავსეობს, მე მგონია. ეს ხა ძალიან სავსე ადამიანების ეპოქაში ვცხოვრობ. აი მე რომ მომიყვანე ეს სტილიხის მაგალითი, რომ ესე იგი ჩვენ ვცხოვრობთ იმ ეპოქა, მესამე განგაჟის ეპოქა მეტყვით, თქვი. მე გერო სტილიხმა თქვა, ესე იგი სავსე ადამიანები, სული ადამიანები და ამ დროს სული უდაბურება. სული სიცარიელი. აი მოდით, აი სიცარიელი როგორ ცისავსი ადრე, აი როდის ვივსებით სიცარიელით? აი ამ პარადოქს როგორ აქვს? ხო, ავივსე სიცარიელით და ჩვენ ვხედავთ სიცარიელით სავსე ადამიანებს. მაჩვენს მეც ვარ. ხო, აი ძალიან გამიჭირდება ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, იმიტომ რომ რაღაცნაირად თითქოს აი რაღაც პარადოქსული ფორმულირება. ავივსეთ სიცარიელით, ხო? არ ვიცი რა გითხრათ. ხო არა, მეც ეს იქნებ თქვენი კარი მარტოდ რას გულისხმობთ და არის კითხვები, რომლებიც სწორედ აი ასეთი გამოისიც არსებობს, ძალიან კარგი გამოთქვა, რომ როცა კითხვაზე პასუხის მონახვა ძნელდება. იმიტომ რომ სავსე სიცარიელი არის ოქსიმორონი და მარა როცა კითხვაზე პასუხის პოვნა ძნელდება, ეს ნიშნავს, რომ კითხვა სხვანაირად უნდა დაისვას. სხვანაირად დავსვათ, აბა ეს კითხვა და იქნებ რაღაცა. აი როგორ მოვიაზრებ დატომს თქვა სიცარიელის განსხეულებად? აჰა. თუ ეს სწორი ფორმაა. ხო, აი ეგ ხოლმე საინტერესო კითხვა, აი თქვენ დემოკრიტე ახსენეთ და ძველი ატომისტები და საერთოდ აი როგორ ფიზიკური ვაკუუმის ცნება როგორ შემოვიდა ფიზიკაში და როგორ ვითარდება. ეგ ძალიან საინტერესო ისტორიაა თავისთავად. იმიტომ რომ თავიდან წარმოდგენა იყო ცოტა გულუბრყვილო, პრიმიტიული, ხო, რომ აი ნაწილაკები და თქვათ ეს ძველი ატომისტები ფიქრობდნენ, რომ იმისთვის რომ ნაწილაკებმა მოძრაობა შეძლოს, შეძლონ მათ შორის უნდა არსებობდეს სიცარიელე, სივრცე, სადაც ისინი მოძრავდნენ. ამიტომ ნახეთ რა გამოდიოდა. გამოდიოდა, რომ თუ სამყარო ატომებისგან არის აგებული, სამყაროში სავალდებულო არსებობდეს ცარიელი სივრცე ატომებს შორის, სადაც იქნება მოძრაობა. თუმცა ეს იყო ისეთი ილუზია, რომელიც საკმაოდ მალე დაიძლია. თუ ცარიელი ადგილები. ცარიელი ადგილები თუ გინდათ დავარქოთ, ხო, მე სივრცე ტერმინს ხმარობ აი გეომეტრიული აზრით. არა, მე კი არ შეგიცოდეთ, მე ჩემთვის მინდოდა. მაგრამ ძალიან მალე ეს ილუზია დაიძლია და უკვე ფიზიკის ფარგლებშივე და ადრეული ფილოსოფიის ფარგლებში გაჩნდა მოსაზრება, რომ სულ არის აუცილებელი მოძრაობისთვის სიცარიელი არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ადამიანებო, რომ მოძრაობა შეიძლება გარემოში ხდებოდეს, ხო? დედამიწაზე ყველაფერი მოძრაობს ჰაერში. ჰაერი არ არის სიცარიელი, ხო? კოსმოსიც კი, სადაც აი თქვათ პლანეტები თავის კეპლერულ ორბიტებზე ბრუნავენ მზის გარშემო, პლანეტათ შორის სივრცე არ არის სიცარიელი. საერთოდ სიცარიელი ხე პარადოქსულ რამეს ვიტყვი, ალბათ სიცარიელი არ არსებობს. მოდი ასე ვთქვა. უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ სიცარიელი ფიზიკის მასაზრისით არ არსებობს, დია. აი როგორ არ ცდილობენ აი დღეს ახლა 21 საუკუნის ფიზიკაში, რომ აი დაადგინონ რა არის საბოლოოდ ეს ვაკუუმი და მიდიან რა დასკვნამდე, იცით, რომ ვაკუუმი არის რეალურად მატერიის ძალიან რთული მდგომარეობა, რომელიც სულ არ არის ცარიელი. სავსეა ისეთი რაღაცეებით, რაც
ბოლომდე არ გესმის, იქ ხდება ვირტუალური ნაწილაკებით არის დასახლებული, ამ ვირტუალურ ნაწილაკებს გააჩნიათ ძალიან უცნაური ენერგიები, მათ სპონტანურად შეუძლიათ რაღაცები შვან, გააქრონ, ანუ ვაკუუმი არის ძალიან საინტერესო ობიექტი ფიზიკური კვლევისა. და აქაც აი მე რო ბოლო პერიოდში ხარ თვითონ ელემენტარული ნაწილაკების ფიზიკაში არ მუშაობ, სამწუხაროდ, თუმცა ეს ერთ-ერთი ისეთ დარგია თანამედროვე ფიზიკის ძალიან ძალიან ფუნდამენტური და აი იქ ვაკუუმის ცნება რომ დააკვირდეთ როგორ ვითარდება, უფრო და უფრო რთული ხდება. უკვე ესაუბრობენ მაგალითად ნამდვილ და ყალბ ვაკუუმებზე. ვაკუუმი ხო ეს არის მინიმალური მდგომარეობა კვანტური სისტემის, კვანტურ ფიზიკაში, როცა იმპულსის მომენტი ნულის ტოლია და ენერგიის მინიმუმი გვაქვს. მაგრამ ირკვევა, რომ თურმე ასეთი ენერგიის მინიმუმი შეიძლება იყოს აბსოლუტური, სადაც ენერგია არის მართლა ყველაზე ნაკლები, მაგრამ შეიძლება არსებობდეს ეგრეთ წოდებული მეორადი მინიმუმები, რომლებიც შეგვიძლია წარმოვიდგინოთ აი ესეთი რელიეფი, სადაც არის ესეთი პატარ-პატარა ჩაღრმავებები. მაგრამ ეს ჩაღრმავებები არ არის აბსოლუტური, იმიტომ რომ არსებობს რაღაც უფრო ღრმა ადგილიც. ისე რომ ნაწილაკი, რომელიც ჩავარდება ერთ-ერთ ასეთ ლოკალურ მინიმუმში, ის თითქოს ყალბი ვაკუუმის მდგომარეობაშია. ის თან ვაკუუმია, თან არა, იმიტომ რომ არსებობს იმაზე უფრო ელემენტარული მდგომარეობა. ასე რომ აი რა გამოდის იცით? გამოდის რომ ვაკუუმის ცნება ფიზიკაში რაც დრო გადის, კი არ უფრო და უფრო გასაგები კი არ ხდება, უფრო მარტივი კი არ ხდება. პირიქით უფრო და უფრო იტვირთება რაღაცა აზრით და მithumetes დღეს თანამედროვე ფიზიკაში, როცა უკვე გამოირკვა, რომ თურმე სამყაროში არსებობს ენერგია, რომელიც არ გვესმის რა ენერგია და მას ბნელი ენერგია დავარქვით. ანუ ვიცით რომ ის არის, მაგრამ არ ვიცით რა არის. ეწარმოგიდგენთ, ხო? და მატერია, ასე ბნელი მატერია, რომელიც ვიცით რომ არსებობს, მაგრამ რას წარმოადგენს არ ვიცით. ახლა აი როგორ უნდა ვილაპარაკოთ სიცარიელეზე, თუ ამ ოთახში არსებობს რაღაცა, რაც ვიცით რომ არსებობს, მაგრამ არ ვიცით როგორია. აი ძველი მეტაფორა რო გამოვიყენოთ, ვეძებთ შავკატას, მაგრამ არ ვიცით კატა რა არის, როგორ გამოიყურება. რო ვიპოვით, როგორ გამოვიცნოთ, რომ ეს კატაა და არა თქვა წყამი ან ესა რა ქვია, ჭიქა, ხო? აი ეს მომენტია, გესმით? ესე ფაქტიურად გამოდის რა, გამოდის რომ რაც უფრო მეტი ვიცით სამყაროზე, აი ეს პარადოქსული მომენტია. ერთი მხრივ ხვდებით, რომ სიცარიელი, აბსოლუტური სიცარიელი, როგორც ასეთი არის, ქიმერა არის, არ არსებობს როგორც ასეთი და რასაც აი ფიზიკოსები ვაკუუმს ეძახიან, ეს უფრო და უფრო რთული, უფრო და უფრო არატრივიალური მდგომარეობაა სამყაროსი, რომელსაც გამოკვლევა ჭირდება. და რა მოკვლევა ეხა მიმდინარეობს, რა თქმა უნდა. ნუ კიდე არ დაგვიტოვეს არაფერი რა. დაბანა. ცარიელი ადგილი არ დაგვიტოვეს ამ ფიზიკოსს. და როგორ გვინდოდა? როგორ გვინდოდა? კი, ერთად განსხვავებულია აი ფიზიკოსის და მეტაფიზიკოსის შეხედულებები და აი რა. აი რაზეც ვლაპარაკობ, ეს ფიზიკური რეალობაა. ეხა ჩვენ რომ რეალობას შევხედოთ, აი როგორც სამსახოვან რამესა რა, სადაც არსებობს იდეალური რეალობა, იდეალური ფორმათა სამყარო და რეალობა, რომელიც ჩვენ თავებში, მენტალური რეალობა, ხო, რომელიც ცდილობს, რომ შეიმეცნოს ფიზიკური და გაიგოს ამ იდეების სამყაროს აგებულება, ხო? აი ამ ტრიადაში უკვე ნახეთ მეორე დრამა წიგდება, ასე ვთქვათ, რომ ის ვინც შეიმეცნებს ამ რეალობას, ეს მენტალური ადამიანი, ხო? და ისიც, როგორც ადრე ვთქვი, ძალიან ისეთი არასრულყოფილია, ძალიან სასრულია ადამიანი, ასე ვთქვათ, ადამიანის საშუალებები შემეცნებისა ყოველთვის იყო და იქნება სასრული. და ადამიანი ამ დროს ცდილობს შეიმეცნოს უსასრულოდ მრავალფეროვანი რეალობა. ანუ თითქოს ადამიანი განწირულია წარუმატებლობაზე და რაღაც სიზიფეს შრომას გავს ჩვენი ცდელობა გავიგოთ რეალობა. ასე რომ არც ჭარბი ოპტიმიზმი უნდა კონდეს და არც ზედმეტიზმის უფრო გავს ახლა. მე ამას ცოტა ისეთ რა ერთად რა თქმის ასე დროს არის ცოტა იუმორით უნდა შევხედოთ ასეთ სიტუაციას, ხო? და რამდენად პარანოიდულია თუ პარანოიკული არის სისავსის შეგრძნება და რომელი უფრო სახიფათო ადამიანისთვის, სისავსე თუ სიცარიელე? გააჩნია ალბათ კონტექსტი და სიტუაცია. შეიძლება ერთიც და მეორეც იყოს, ვთქვათ, პოზიტიური, კეთილმყოფელი ამ კონტექსტში და სხვა კონტექსტში შეიძლება არ იყოს. შეიძლება ჩვენ კონდეს განცდა რომ გავარ ციცარიელის წინაშე და ამ დროს ეს ციცარიელი იყოს ისეთი საინტერესო საზრისით დატვირთული, რომელიც ჯერ ვერ გავიგეთ. რაი მეორე დღეს, მეორე მომენტში, ხო, უცბად მიხვდეთ რომ ეს ციცარიელი კი არა, ეს არის რაღაცა უაღრესად სავსე და საინტერესო. და პირიქითა შეიძლება რაღაც სიტუაციაში დაგუფლოს ესეთი თუ
თვითკმა ყოფილი განცდა, რომ აი ეხლა ყველაფერი ვიცით. იყო ესეთი მომენტები მეცნიერებაში, როცა მეცნიერებს ეგონათ, რომ აი თითქმის ყველაფერი დაადგენეს ეს. ძალიან ცნობილი ფაქტია, რომ მე-19 საუკუნის ბოლოს ერთ-ერთმა ძალიან ცნობილმა ფიზიკოსმა დაწერა სტატია, სადაც ის ამბობდა, რომ ფიზიკაში დარჩა სულ 3 თუ 4 ფუნდამენტური პრობლემა, რომელიც უნდა გაირკვესო და ჩამოთვლილი ქონდა ეს პრობლემები. ჩავედით ბოლოში. საინტერესო ისაა, რომ ამ პრობლემებიდან ერთი დღემდე გადაუჭრელია და დანარჩენი 3 თუ 4 ხა შეიძლება სხვადასხვანაირად დავითვალოთ პრობლემები ნაწილობრივ გადაიჭრა, მაგრამ იმ პრობლემების გადაჭრის პროცესში ფიზიკის 3 თუ 4 ახალი დარგი გაჩნდა. ანუ გამოირკვა, რომ რეალობა ბევრად უფრო რთულია, ვიდრე იმ ადამიანს ეგონა. ისე რომ ჩვენ ასე თქვა, შევაღეთ ის კარი, თითქოს ნახეთ ყველაფერი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ იმ კარების იქით კიდე მთელი დარბაზები და გალერეები. ანუ რეალობა ბევრად უფრო რთულია, ვიდრე ჩვენ გვეგონა. აი, რა არის საინტერესო, შეგვიძლია ვთქვა, რომ აი ცოდნასა და ცნობის მოყვარებას შორის სწორედ ის სიცარიელია. ალბათ კი, ეს კარგი ის გზა არის, რომელიც უნდა გავიაროთ ალბათ ადამიანებმა იმისთვის, რომ შეიძლება ასე ასხანერად რომ შევხედოთ, რომ ხომ არ არის ცნობის მოყარეობა სიცარიელის განხავის დაღწევის ცდელობა, რომ აი ეს კმარისობის გზნობა გაქვს, როცა აი არ გესმის, ვერ ხვდები რაღაცა, თითქოს ეს გარემო შენთვის გაუგებარია, არა და აი რაღაც მომენტში შენ ამას გაიგებ, გაიაზრებ და უბრალოდ კი არ გაიაზრებ, შეძლებ რაღაცა პრობლემა გადაჭრა და შენ სასარგებლოდ გამოიყენო. ხო, ადამიანს მაგალითად ყოველთვის ეშინოდა ელვის და მეხის დაცემის და რამდენი ადამიანი დაღუპულა, ხო? ამის და აი ერთ-ერთმა ადამიანმა თუ ადამიანებმა შექმნეს მეხამრიდი, ხო? მოწყობილობა, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ყველა შენობა დავიცვათ მეხის დაცემისგან და ამ დროს რაღაცა ისეთი გავიგეთ, როცა ამ მოწყობილობას ქმნიდით, რომ შემდეგ ასე ვთქვათ, ეს გამოვიყენეთ ჩვენს რაღაც როგორც ენერგიის წყარო, როგორც ახალი საინტერესო მექანიზმი რაღაცა. და მოიშო სიცარიელე. ხო, ანუ როგორ არცით, ხო, აი როგორც ჩანს ჩვენ რა გამოდის? გამოდის, რომ რა თქმა უნდა, შემეცნებას არაზოს არ მიმყავართ საბოლოო პასუხებამდე. საბოლოო პასუხები შეიძლება არც არსებობს. სკეპტიკოსებიც ამას ამბობენ. ისინი ამბობენ, რომ ჩვენ არ ვართ დოგმატიკოსები, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ჭეშმარიტება ჩვენთვის უცნობია. მაგრამ არ ვართ ასევე აგნოსტიკოსებს, არ თვლით, რომ ჭეშმარიტება არ არსებობს. ჩვენ არ ვიცით ჭეშმარიტება არსებობს თუ არა. მაგრამ ჩვენ ვცდილობთ ის ვეძიოთ. ანუ ჩვენ გვიემიგაჩნია, რომ ძიების პროცესს აზრი აქვს, იმიტომ რომ აბსოლუტურ ჭეშმარიტებას შეიძლება ვერაზროს ვერ მივახცევთ, მაგრამ ამ შემეცნების გზაზე ჩვენ მოვიპოვებთ ცოდნას და ეს ცოდნა უფრო და უფრო გვაძლიერებს. ის ფარდობითი ვითომ ჭეშმარიტებები, რომელიც თითქოს ისეთია, ხო? არასრულყოფილია, ხშირად ძალიან სასარგებლო გამოდის ხოლმე და გვაძლიერებს და გვაძლევს ახალ ტექნიკურ და ისეთ საშუალებებს, ტექნოლოგიურს, რომ ახლა აი რაც ამ აუდიტორიაში ხდება ეს გადაცემა, რომ არსებობს შეიძლება ჩვენი საუბრის პირდაპირ რეალურ დროში გადაცემა და ათასობით ადამიანი გვისმენს, ეს ყველაფერი სწორედ ეს შემეცნების პროცესის ნაკოფია. თუმცა, რა თქმა უნდა, საბოლოო პასუხებს ვერაზროს ვერ ვაგნებთ და ამდენად სიცარიელესთან ჩვენ ბრძოლაში საბოლოოდ ვერაზროს ვერ გავემარჯვებთ, მაგრამ ამ ბრძოლას მაინც აზრი აქვს, იმიტომ რომ ბრძოლის პროცესში რაღაცა პატარ-პატარა გამარჯვებები გვექნება და გვაქვს. მოგვი დაარსებობს ჭეშმარიტების. სადღეგრძელოსავით გამომივიდა ბოლოს. ამიტომ არს მოგვი დაარსებობს ცოდნა, როგორც რაღაც ჭეშმარიტების ალერტოლოგიური ჰორიზონტი. ახლა მთლად დავაბნელებ ეს ფერი. და არა, ამ ჰორიზონტის უ გადაწევა გვინდა, იმიტომ რომ ალერტოლოგია ჭეშმარიტების თეორია გასაგებია. აი და ბოლო კითხვა, ეს ტი ბლიც კითხვა. თუმცა ბლიც კითხვა შეიძლება არ გამოდგეს იმ თხელი კითხვა, რა არის სიცარიელის დასასრული? სიცარიელის დასასრული? ასე ვიტყვი, ვინაიდან შევთანხმდით უკვე სიცარიელი არ არსებობს, არასდროს არ მაგედანს ისიაკ და არ დასასრულებს, ხო? შუა არსოდნიამობდა. სიცარიელი გასაგანს. მოდი ასე ვთქვა, გარკვეული განცდა ჩვენ სიცარიელი, რომელიც ჩვენ გვაქვს სამყაროსთან ურთიერთობისას და ალბათ ამ განცდის ცვალებადობა ხდება რაღაც მომენტებში. ეს განცდა უფრო მძაფრია, რაღაც მომენტებში ნაკლები და ალბათ ამას ვეძახით, რომ აი სიცარიელე დავძლიეთ, რაღაცა შევავსეთ, რაღაცა გავიგეთ, ხო? ისე რომ პროცესია რა, აი დიალექტიკური პროცესია. ეს არ არის რაღაცა ესეთი ერთჯერადი და აი უფრო ასე ვიტყოდი. ა სიცარიელე გამოვტოვე.
აქო მე ახალ თემაზე. ხო, შეიძლება იმაზე უსიც არელი არ არსებობს. აი გამოვტუმბე. გამოვტუმბეთ. ან დავახშეთ, ან დავახშეთ, ეს კიდევ ცალკე თემა არის, სიცარიელის დახშობარითი. ვახშობ სიცარიელს, სიცარიელს ვახშობ ხმაურით. ხმა მართალია. კი, ჩვენ ეპოქაში ნამდვილად. ძალიან დიდი მოხმარება ფიზიკა ძალიან. კი. ძალიან დიდი მადლობა ესეთი ნონფინიტიზირებული და უსასრულო ეს გამოგვივიდა საუბარი, რომელსაც კიდევ გადადება ჭირდება და ძალიან საინტერესო იყო. დიდი მადლობა. ანდრია როგავა ფიზიკოსი გახლდათ ჩვენი სტუმარი.